მე გახლავართ ვეკო წულაძე, ვარ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტიდან და ამ ეტაპზე ვსაქმიანობ ოზურგეთის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრში და ასევე ვარ ადრეული განვითარების სპეციალისტი ორგანიზაცია ოდაქიაში. 9 წლის წინ, როდესაც ნინი დაიბადა, მოკლედ იმ ეტაპზე არ ვიცოდი ნინის დიაგნოზის შესახებ, დაახლოებით 1 თვის განმავლობაში გავიგე და ამ პერიოდში, როდესაც დიაგნოზი გავიგე, ანუ მის დიაგნოზია დაუნის სინდრომი, ჩემთვის ეს იყო ახალი სამყარო, ახალი ნაბიჯები. ჩემთან ყოველ შემთხვევაში არავის დავაფიქსირებია, რომ აი რაიმე განსაკუთრებულად განსხვავებული შვილი მყავდა, ანუ მიიღეს ჩვეულებრივად, შეხვდნენ და მთელი სიყვარული, როგორც მეზობლებმა, ასევე ნათესავებმა, ანუ გამოამჟღავნეს ბავშვის მიმართ. ხოჩა, რა მაგარია. ნინი პირველ კლასში მიყვანა იყო ძალიან ემოციური ჩემთვის, ანუ არ ვიცოდი როგორი გარემო დახვდებოდა, თუმცა მანამდე პედაგოგები და სკოლა ზოგადად მზად იყვნენ და იცნობდნენ ნინის. სკოლაში მისვლისთანავე ჩვეულებრივ დაეყავდა როგორც სპეცმასწავლებელი, ასევე ინდივიდუალური ასისტენტი, გარემო და კლასელები ბაღიდან ერთად მოდიოდნენ და ეს ძალიან დიდი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მისთვის, იცნობდა ყველას. ყოველი დილა, ეხა მესამე კლასში გადავიდა, იწყება გათენებისთანავე, რომ უნდა სკოლაში და მისთვის ეს გარემო არის ძალიან საყვარელი. სკოლის გარეთ უყვარს მეგობრებთან ერთად სიარული, სადაც მე დავდივარ ფაქტიურად ყველგან დამყავს, თუ ეხა ამ პანდემიას არ ჩავთვლით, სხვა შემთხვევაში ჩემთან ერთად დადიოდა ყველგან. უყვარს ყურადღების ცენტრში ყოფნა, ძალიან უყვარს ფოტოების გადაღება და კამერების წინ პოზიორობა, თუ რა თქმა უნდა ამის შესაძლებლობა აქვს. 2017 წელს მაკლენის ასოციაციის დახმარებით გაიხსნა ოზურგეთში მშობელთა მხარდამჭერი ცენტრი, რომ სადაც მოვხვდი მე ერთ-ერთი, ანუ ერთ-ერთი თანამშრომელი ვიყავი მათი, ასევე ჩემი მეგობარი. ჩვენ დავიწყეთ ზრუნვა ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე რეგიონში. თან ვუხსნიდით, რომ ჩვენ ვიყავით მშობლები, მათი გვესმოდა და სწორედ იმ გზის გავლა გვიწევდა, ან პირიქით მათი გამოცდილება გვინდოდა ჩვენ გაგვეზიარებინა, როგორ შეიძლება უკეთესი გამხდარიყო ჩვენი სამუშაო პროცესი და ჩვენ როგორ შეგვეძლო მათი ხელშეწყობა სამომავლოდ, არამხოლოდ მშობლების, არამედ მათი შვილების და რა სერვისები იქნებოდა მათთვის ხელ, ანუ სასურველი რეგიონის მასშტაბით რო ყოფილიყო. ზოგადად შეიცვალა ადამიანების დამოკიდებულება, ის სტერეოტიპები, რომ ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები უნდა ისხდნენ სახლში, მათ მშობლები ძირითადად არ გამოყავდათ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ჰქონდა შემთხვევა, როდესაც ბაღში არ მიიღეს ბავშვი მხოლოდ მისი დიაგნოზის გამო და ესეც ოზურგეთში დიახდა, ესეც მოგვარებადი იყო, ანუ ჩვენი ჩარევის შემდეგ ბავშვი ჩაერთო სასწავლო პროცესში და ასევე დაინიშნა სპეციალური ასისტენტი, ანუ ინდივიდუალური ასისტენტი. პირველ ეტაპზე იყო ეს, რაც პირველი ტალღა, როდესაც წამოვიდა, მაშინ დადგა მძიმე საჭიროება, როდესაც ელემენტარული ჰიგიენური საშუალებები, საკვები პროდუქტები, რაც ძალიან უჭირდათ და ამაზე სისტემატიური ზარები შემოგვდიოდა ASB დაგვაფინანსა ამის გერმანულმა ორგანიზაციამ, რომელმაც გურიის მასშტაბით 19 ბენეფიციარს მივაწოდეთ 150 ლარიანი კალათა, რომელშიც იყო მათ საჭიროებებზე კონკრეტულად მორგებული. ვიღაცას სწავლები სჭირდებოდა, ვიღაცისთვის საკვები და ვიღაცისთვის ჰიგიენური საშუალებები იყო აუცილებლად მნიშვნელოვანი იმ პერიოდისთვის. ეს სივრცე ჩემთვის არის სახლი, როგორ მეორე სახლი, სადაც თავს ვგრძნობ კომფორტულად. ჰქონია შემთხვევები, როდესაც მშობლები მოსულან და მხოლოდ დამსხდარან და ყავასთან ერთად ვისაუბრია სხვადასხვა თემებზე. ხშირად ამბობენ, რომ ეს მათთვის არის არამხოლოდ სერვისის მიწოდების ადგილი, არამედ ის გარემო, სადაც შეუძლიათ მოვიდნენ, ისაუბრონ, ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და ისე, რომ მათ არავინ გაკიცხავს, არავინ ეტყვის მომავალ, ანუ არავინ ეტყვის ისეთ რაიმეს, რაც მათთვის არ იქნება მისაღები.
ქვეყანაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების სრულფასოვან ჩართულობას ხელშეუწყობს ადაპტირებული გარემო, ხელმისაწვდომი სერვისები, დასაქმებაზე ხელმისაწვდომობა, რაც აუცილებლად მნიშვნელოვანია მათი სრულფასოვანი და დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის და აუცილებელია კიდე ჯანდაცვის სისტემა იყოს მორგებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე და განსაკუთრებით ქალბატონებზე, რომელთაც ესაჭიროება სხვადასხვა პროცედურები, რომელიც ძალიან ქვეყანაში ზოგადად არ არსებობს, მაგრამ განსაკუთრებით რეგიონებში არის ძალიან წირი მსგავსი სერვისების არსებობა. ის მშობლები, რომლებიც ეხლა არიან იმ ეტაპზე, როდესაც ეცნობიან საკუთარი შვილის საჭიროებებს, დიაგნოზებს და აქვთ მიმღებლობის პროცესი, შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ, მობრძანდნენ ჩვენთან, გაიზიარონ ჩვენი გამოცდილება და მათ დაუდგებით ჩვენ გვერდში საჭიროებისამებრ, დახვდებათ თბილი სასიამოვნო გარემო და რა თქმა უნდა შევთავაზებთ ჭიქა ყავასაც სიამოვნებით აქ.